მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენ ვბრუნებით დაპირებული ვიქტორინით, აი ამდენი ესეთი ბავშვი, რა ვიცი, აუდიტორია ყავს უკვე მთელი ყველა თან ჩუმად, რაც მთავარია ესეთი სახეებით, სერიოზული განწყობით. კიდე ერთხელ მოგესალმებით, ბავშვებო, მზად ხართ, მოკეთ რომ დავიწყოთ ვიქტორინა, ხო, რაღაც კი. კარგი. მოკეთ ვიწყებთ, წესები ყველა მიცით, უბრალოდ კითხავს სამ და ვინც პირველი აწევს ხელს. კარგი, მოკეთ პირველი შეკითხვა იქნება ძალიან მარტივი, პრინციპში ყველა შეკითხვა იქნება ძალიან მარტივი, უბრალოდ ოდნავ დაძაბეთ გონება და თავარია დასწრებაზე კიდე ხელი აწიოთ ჩქარა. კარგი. პირველი შეკითხვა ძალიან მარტივი. როგორ იწერება გრძელი როკი? აი ეს ახალგაზრდა იყო პირველი. მას მემეთი ვერ გაქცემთ. გამარჯობა, რა ქვია? Thanks to it. Thanks. როგორ იწერება გრძელი როკი? 3-0-იანი და 2-3. მართალია, 0-0 და 0. წამო. გილოცავ, მოკეთ შენ მოიგე. კომბინაციები ძალიან ხო, მოთხოვნადი გახდა რატომღაც. სადაურია მოქმედი სოფლიო ჩემპიონი მაგნუს კარლსენი. მას. სადაურია უკვე მაგნუს კარლსენი. გარცდები ნამდვილად და მოკეთ ყავს გამარჯვებული შეგიძლიათ გამოიწამოთ. ჩაფიქრებული მაისურე გილოცავ მოკეთ წარმატებები. ბავშვებო, ტაშ დაუკრათ ხოლმე გამარჯვებული. შემდეგი შეკითხვა. თან ისეთი ეს ჩემი აზრით წაურთულებს, მაგრამ გამოცნობა ნამდვილად შეიძლება. ხო, კარგად მომისმინეთ, ანუ რა თქვია დებიუტს, რომელიც იქნება ესე E4, E5, მხედარი F3, მხედარი F6. კარგად გაიაზრეთ, დარწმუნებულები ხართ? ახლადიანი ირაკი წერს ხელს, მაგრამ ჩემი აზრით არ იმსახურებს, აი გოგონა იყო პირველი ჩემი აზრით ჩავებში. კლია რა. რა ქვია დებიუტს, რომელიც გერ გამარჯობა, რა ქვია თან? მარიამ. მარიამ, რა ქვია დებიუტს, რომელიც იწყება E4, E5, მხედარი F3, მხედარი F6? კუბ F5 რო გამოვა, არა E4, E5, მხედარი F3, მხედარი F6. არ ქვია ეს მანდ. რა ქვია? რა ქვია დებიუტს E4, E5, მხედარი F3, მხედარი F6? 4 მხედრი. არა. გადავიდა რა ის ხმია და საინტერესოა. რა ქვია დებიუტს E4, E5, მხედარი F3, მხედარი F6? რუსული მართალი ხარ, წამოი გამოიქეცი. ასე როგორ ხარ აღარ არის. აი შენდან შეგდა. ოთა მეუნე ვერ მოძადრაკი არის. კარგი, აბა ძალიან ისეთ მარტივი შეკითხვა. უბრალოდ დასწრება, თქვენ ყველა რა დავინახო. კუთხეში დადებულ მხედარს რამდენი სვლა აქვს? აი ეს პირველი რა, ჩემი აზრით ჯერაცია ხინდა. სექტორ გოუაზრებია რა, ხომ მართალია? 100. კუთხეში დადებულ მხედარს რამდენი სვლა აქვს, რა ქვია თან? აჩვენე. მო ხედარი. კუთხეში რომ დავდოთ ხედარი, სუბოლო უძრავი, რამდენი სვლა აქვს? 1. მე. რამდენი სვლა აქვს კუთხეში დადებულ მხედარს? 2 სვლა აქვს, რა ქვია? აა, ქვია შე. იქა წამოდა იჩე პრიზი. თამთავა. ეგარი, იმოცავ. დაში, მეგობრებო, დაში. კარგი, ესეთი წარმოსადგენი შეკითხვა მაქვს, ცოტა გამოიწიოს თუ შეიძლება ოპერატორი. აა, შენ, ანუ თქვენ მოკალით კუ და მოწინააღმდეგე მოგიტოთ ეტლი. ანუ თქვენ წააგეთ. მე ფიქრობს ადამიანი. კარგი კითხავდი და ჯერ აქვე კიდე ერთი. ანდრია, როცა შენ მოკალი კუ და შენ მომოწინააღმდეგე მოგიკლა ეტლი. ანუ წააგე რა. მაგარი ხარ, ხარის ხწავ. წამოდი გამოგცეთ ჩემს პრინცს. დავქნათ. ახალი გინდა კონდი. ეკლევა სადა იზრდება მე გამოვადგენ. კარგი, გავაგზავნეთ მოკლედ. აბა ვინ იცის, სად ჩატარდა 2018 წელს საჭადრაკო ოლიმპიადა? ეხლა ნამდვილად თაზო იყო და რაღა მივიდა, მაგრამ შეიძლება ცემოსა. თაზო, ეხლა ფიქრობ ხედავ. სად ჩატარდა 2018 წელს საჭადრაკო ოლიმპიადა? რომელი ოლიმპიადა? 2018 წელს საჭადრაკო ოლიმპიადა სად ჩატარდა? პიაცასთან. ბათუმში. მას. პიაცასთან გასულში. ნუ ახლა ვიკარ ნახე თუ იცოდი? ვიცოდი. ბათუმში ჩატარდა ოლიმპიადა, იცოდი? ვიცოდი, მართლა. მე ვიყავი ამ ოლიმპიადაზე. აჰა, მაშინ წავამყევი გილოცავ. აშენ ოლიმპიადის მოგლოდი მაისში. ო, არა, ზუსტად არ დაგავიწყდეს რა. ოლიმპიადა ჩატარდა ბათუმში. ხო, ტაში გავცინო. ეხლა მაგ სამაგიეროდ ძალიან რთული შეკითხვა. ჩემი აზრით, არ ვიცი.
ისი. მან დასაფიქრებელი. კარგი პრიზი მინდა ხო, თული შეგეძლო. ისაც არის თულ შეგეძლო. აბა ვინ იცი? სად დაიბადა მსოფლიო ჩემპიონი ტიგრან პეტროსიანი? ისა ვანატო, შემეთორი ორჯერ აღია. აი აი აქ დავინახე ეს ყმაწვილი წევდა ხელს. არჩილ. აა აქვია ჯერ? ისა არჩილ მახალაძე. არჩილ სად დაიბადა ტიგრან პეტროსიანი? სასამხეთში. არ არის სწორი, მეორე შენი ყავი მახსოვს, სად დაიბადა ტიგრან პეტროსიანი? არ არის სწორი, ქალაქს გეკითხებით, სად დაიბადა ტიგრან პეტროსიანი? სომხეთში არ დაბადებულა, აი. ქალაქი უნდა მითხრა, სად დაიბადა ტიგრან პეტროსიანი? საქართველოს. საქართველოს ქალაქი არ არის? თბილისი. ვიღაცები კარნა ხომ, ძალიან კარგია რა ვამს, ეხმარები, კამო, თბილისია მართალი. ტიგრან პეტროსიანი ამბობა თბილისში დაიბადა, ხო იცოდი შენ? არ ცოდი? შენ ცოდი ხო? ვიცი რა ანა მაწია ხელი, მაგრამ ორჯერ ხო არ მოიგებს რაღაცებს. მოკეთ ივეცით სანდრო ხო? სანდრო ქვია და ვერ გავიცანით კარგად. კარგი. შემდეგი შეკითხვა. ძალიან მარტივია ჩემი ეს, მოდი მარტივებს ცოტა უფრო გავამარტიოთ. რამდენი პაიკი დევს თამაში დაწყებისას დაფარვა? აი აი ჩავი, ჩავი. ისე ერთ ეგევე შედეგები გვაქვს რაღაცა. ხელი საწევაში, ხელი საწევაში. აა გამარჯობა კიდე ერთხელ, კიდე ერთხელ გავეტანი. რამდენი პაიკია თამაში დაწყებისას ჭადრაკის დაფაზე? 6. მართალი ხარ მარია, წამოდი ჩემს საჩქარო ნამა გიწევთ მარია. კომბინაციები. და რა კომბინაციები, ციგნი კომბინაციები? ესეთი მოიგე. ესეთი მოიგე. აჰა. აკჩა 2. კარგი, გავამარტიო შეკითხვები მოკლედ. რამდენი სოფლიო ჩემპიონი იყო ნონა კაპრინდაში? აი ეს ფერა ოამაზი ბიჭი. ვიდეოს მასთან რა? ეს შეგმევა მაქრო, ჯერ ხელი აწია და მე დაფიქრდა ამ ყველაფერზე, ასე რომ მუშაობთ ეგრე, ჯერ მოიფიქრეთ და მე რეალტიეთ ხელი. გამარჯობა, რა ქვია შე? ანდრია, რამდენი გზის სოფლიო ჩემპიონია ნონა გაფრინდაშვილი? ორი არ არის, მეორე იყო ნიკოლოზი ნამდვილად მახსოვს. რამდენი გზის სოფლიო ჩემპიონია ნონა გაფრინდაშვილი? ხუთგზის. ხუთგზის მართალი ადამიანი ყოველ დღე მოდი სტაბილურად იგებს პრიზებს. კარგია, წამო ჩვენთან. ეგ არის იოცა, შეგვიძლია. კარგი, და დღეისათვის ბოლო შეკითხვა ვეცდები მაქსიმალურად მარტივი იყოს. რა ფერია ე4 უჯრა? მოიფიქრებს ხა სანამ მე მივამ და ჩქარ ამ მივიდა. რა ფერია ე4 უჯრა? მაქალია. ანდა პრიო რა მოიყო ან შავი პრინციპში. მოკეთ ილოცავ. დაანადვილი შეკითხვა იყო, ბოლო შეკითხვა იყო. შეგაციცოთ ბავშვებო, დიდი მადლობა, ვინც საჩქარი ვერ მოიგეთ, გული არ გაიტეხოთ, შემდეგ ვიქტორინაზე მოდით და აუცილებლად მოიგებთ რა ჩიქერს. არ გაიგავით, დაფამის ვერ მოიგეთ.